გაინტერესებთ ქართველთა კიდევ ერთი შურისძიების ამბავი. თუ კი, მაშინ დაახლოებით 900 წლის წინათ უნდა დაბრუნდეთ. 1131 წელი. საქართველო. დემეტრე პირველის ზეობის პერიოდი. ქართველთა მონაპირე ლაშქარი დვინის, ბითლისისა და არზანის მაჰმადიანმა მფლობელმა, კურდმა დაამარცხა. მისი ბრძანებით თავები დააჭრეს ბრძოლის ველზე დაღუპულ ქართველ მეომრებს, მოხარშეს, გადაიტანეს ქალაქ დვინში და უმთავრესი მეჩეთის მინარეთზე გამოფინეს. ეს ქმედება ქართველებისთვის წარმოუდგენელი დანაშაული გახდათ და არასაკვირველია, მას ასე უპასუხოდ არ დატოვებდნენ. მით უმეტეს რომ რამდენიმე ათწლეულში საქართველოს სამეფოს უზენაესი ხელმწიფე გიორგი მესამე ხდება პაპის დავით მეოთხის მსგავსად. გიორგიც მესიის მახვილად გვაცნობს თავს. ამით ის აცხადებს, რომ მისი სახით თვით ღმერთი მოქმედებს და ამდენადვე მეფის წინააღმდეგ მოქმედება ღმერთის წინააღმდეგ მოქმედებაა. გიორგიმ სამხედრო ექსპედიციების მთელი სერია გამართა. საქართველოს სამხრეთით მყოფ მუსულმანურ სახელმწიფოებს ერთბაშად გამოუცხადა ომი. ქართველთა სახელოვანმა ხელმწიფემ ერთი მეორეზე მიყოლებით დაიკავა გაღზევანი, აშორნი, სახელოვანი ანისი და არზრუმი. დაამარცხა 80,000-იანი მუსულმანური კოალიციური არმია. სპარსელი ისტორიკოსი მირხონდი გიორგი მეფეზე ამბობდა: მეფე აფხაზთა, ყველაზე ძლევამოსილია ურწმუნო მეფეთა შორისო. ზედიზედ მოპოვებული გამარჯვებების შემდეგ 1162 წელს დვინის ჯერით დადგა. 30 წლის წინ მოხდა ტრაგედიაზე ქართველებს სიტყვა ჰქონდათ სათქმელი. შაჰარმენის ბრძოლაში დამარცხების შემდეგ სამეფო ჯარებმა პირველსავე იერიშზე აიღეს ანისი არანაკლებ მნიშვნელოვანი ქალაქი დვინი. ქართველებმა შურიძიეს, მთელი ქალაქი ცეცხლში გაახვიეს, დახოცეს დვინის მართველები, დაწვეს მეჩეთები, დაანგრიეს ის მინარეთი, რომელზედაც ელაგა ქართველ მეომართა თავის ქალები, და ისინი დიდი პატივით გადმოასვენეს თბილისში. ქალაქის დაკავების შემდეგ ქართველებს მრავალი თქვა წამოუყვანიათ, მემატიანეთა გადმოცემით, თბილისი ტყვეებითა და ნადავლით გავსებულა, ქვის ფასეკი თითო დრამი იყო. სტეფანოს ორბელიანი პირდაპირ წერს: ქართველთა ლაშქარმა ყოველი სპარსეთი და თურქის დანი შეაძრწუნაო. ამასთანავე სირიის მართლმადიდებელი ეკლესიის პატრიარქი ცნობილი მიქაელ სირიელი თავის თხზულებაში ამბობდა: გიორგი ქართველთა მეფემ ამავე ხანებს შეაიღო ქალაქი დუინი, დახოცა იქ ყველა სპარსელი და დაანგრია ის მინარეთი, რომელიც ქრისტიანთა ძულებით და სისხლით იყო ნაგები. გიორგი მესამე საქართველოს ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე სახელოვანი და საინტერესო მონარქია. აღმოსავლეთისა და დასავლეთის მყრობელმა ხმელეთზე და ზღვაზეც არაეთქზის შემუსრა მტერი. მან კასპიის ზღვაში რუსთა ფლოტი გაანადგურა. გაინტერესებთ ეს ამბავი? მაშინ ჩვენ მომავალ ვიდეოებს დაელოდეთ.